მოგესალმებით, ეს გადაცემაკვირის აქცენტია. მე თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ გზაზე, რომელიც გადაადგილებისთვის არ არის უსაფრთხო და ნებისმიერ დროს შეიძლება მასზე გავლა მსხვერპლი გამოიწვიოს. საუბარია ახალციხესა და ურაველს შორის დამაკავშირებელ გზაზე, სადაც კლდიდან ლოდები ცვივა. ადგილობრივ თვითმმართველობაში კი ფიქრობენ, რომ ეს არ არის საფრთხის შემცველი და მხოლოდ გზას წმენდენ. კარგი იქნებოდა დღევანდელ გადაცემაში სტუმრად ყოლოდა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, რომლებიც კითხვებს გაცემდნენ ალბათ პასუხებს, თუმცა როგორც ყოველთვის მათ უარი თქვეს, თითქმის ყოველთვის მათ უარი თქვეს გადაცემაში მონაწილეობაზე. ამიტომ დღევანდელ გადაცემაში სტუმრად იქნებიან ურავლის მცხოვრები ნინო კაპარნაძე და არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამწვირვალობა საქართველოს სამცხე-ჯავახეთის კოორდინატორი თამონა უჩიძე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. კითხვებს დავიწყოთ ნინო თქვენგან, იმიტომ რომ თქვენ ცხოვრობთ ურაველში და ყოველ დღე გიწევთ ამ გზაზე გადაადგილება. რა სიტუაციაა? მე ვიცი რომ გაზაფხულობით უფრო ხშირია ხოლმე ქვების ცვენა კლდიდან და ახლა რა სიტუაციაა გზაზე? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები ყველას. დავიწყოთ იქიდან, რომ ღრმა ბავშვობიდან მოკლედ მახსოვს როგორი პრობლემა იყო და რა მდგომარეობა იყო ჩვენს სოფელში. არა მარტო ჩვენს სოფელში, რამდენიმე წლის წინ 2019 წელს ალბათ მე თამუნას მივეწოდი ამასთან დაკავშირებით, რაოდენობრივად რა დღიურად რამდენი ადამიანი გადაადგილდებოდა ამ გზაზე და მაშინ დავიწყეთ, რომ რაღაცნაირად მოგგვარებინა ეს პრობლემა. ეს არ აკავშირებს მხოლოდ ურავლს, ხო? ეს გზა ახალციხეს. არა, არ აკავშირებს, იმიტომ რომ ამ გზაზე დადის რამდენიმე სოფლის მოსახლეობა და ასევე სეზონურად რამდენიმე სოფელი კიდევ დამატებით მოძრაობს, იმიტომ რომ როგორც იცით, ურავლში არის საძოვრები, საზაფხულო საძოვრები და ძალიან ბევრი სოფელი უკავშირდება ამ საძოვრებს ამ გზის საშუალებით. დღეს მდგომარეობით ეხა რა სიტუაციაც არის და რაც ჩემში, ესე რომ ვთქვათ, შიშ საღძრავს, ყოველდღურად მიწევს თითქმის ამ გზის გავლა ორჯერ, დილით და საღამოს. რთულია ამ პერიოდში მოძრაობა, რადგან არის წვიმიანი სეზონი, ვთქვათ, და არ იცი როდის რა ჩამოვარდება. პირადად ჩემი ოჯახის წევრი შეესწრო, როდესაც ძალიან დიდი ლოდები ჩამოგორდა და გადაადგილება ფაქტურად შეუძლებელი იყო და ზოგი ადგილობრივების საშუალებით, ზოგი მოსახლეობის საშუალებით, ვინც უბრალოდ მიდიოდა იმ გზაზე, ზოგი შემდეგ მოვიდა გრეიდერ და გაწმინდეს. საბოლოოდ, კარგია, საბედნიეროდ მსხვერპლი არ მოყოლია ამ გზაზე. საბედნიეროდ ამ ეტაპზე არა. მაგრამ რისკი არსებობს ძალიან დიდი, ხო? კი, რისკი არსებობს, მე მახსოვს ჩემს ეს გონებაში არსებობს ესეთი ფაქტი, რომ იყო მანქანა იყო გაჩერებული, როდესაც ჩამოგორდა, ქვა და ამ მანქანას დაეცა და მაშინ დაშა დნენ თუ დაიღუპნენ აღარ მახსოვს, მაგრამ ვიცი რომ ძალიან ძიმე სიტუაცია იყო ამასთან დაკავშირებით და ყოველთვის არის ეს პრობლემა და სულ დგას ეს პრობლემა ჩვენ სოფელში. აა კიდევ ამბობ, არა მარტო ჩვენ სოფელში, არის აქ ძალიან ბევრი სოფელი. რომელ სოფლებს აკავშირებს? კი, ეს არის 5 კილომეტრიანი მონაკვეთი, სადაც ქვები ცვივა. დიახ. ესე იგი, ამ სოფლის ამ გზის საშუალებით დადიან ხეოთის მოსახლეობა, ურავლის მოსახლეობა, მუსხის მოსახლეობა, ანდა ანდრიაწმინდა, წყორცა და ახალშენი და ასევე დავამატებ კიდევ ამ გზის საშუალებით დადის ძველი ჭობარეთი, საყდაველი, ორგორა, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის ამ სოფლებთან ეს გზა ახალციხეს, რომ დაუკავშირდნენ. და პლუს ამას საზაფხულო საძოვრებზე დადის ხოლმე, როგორც მაშინ თამუნას მივაწოდა ინფორმაცია და თქვენთვისაც ალბათ ცნობილი იქნება ზიკილია, საყუნეთი, ასევე სხვადასხვა კიდე ბევრი ისეთი მოსახლეობაც დადის, რომელსაც ჭირდება ეს გზა და მით უმეტეს ზაფხულში, როდესაც ამ ხელა დატვირთული მანქანები მოძრაობენ, ძალიან რთულია, ხო, იმათ მაჩქარაია, რომ ან გაასტრონ ან ასე შემდეგ. თქვენ სწორად აღნიშნეთ სამხრეთის კარიბჭემ ამასთან დაკავშირებით მასალა დაწერა 2019 წლის აპრილში, 15 აპრილს გვაქვს გამოქვეყნებული და მე მინდა ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა უკეთესად რომ გაიგოს რა სიტუაციაა გზაზე, ვაჩვენოთ კადრები და ასევე რამდენიმე ინტერვიუ მოვისმინოთ ადამიანებისგან, რომლებიც დადიან ყოველდღიურად ამ გზაზე. შემდეგ დაუბრუნდებით სტუდიაში და ვისაუბრებთ არასამთავრობო ორგანიზაციასთან, რომელმაც მიმართა ამასთან დაკავშირებით ადგილობრივ თვითმმართველობას. მე მინახია დაჟე აქ მოყოლილი მაშინაც, რომ ერთი კითხვის ვერ საკეთ მოდის და ხო შეიძლება რომ აი მოძრაობის დროს
რაღაც საფრთხე გამოიწვიოს კიდეთ. აი ნაბზარები, აი ხო ეტყობა მქვებსა. ეს ამდულა ჩამოვაცალოთ, ან რაღაც ისეთი რაღაც გაუკეთოთ, რომ რა ვიცი, ყორე გაზაფხულის პერიოდში, როცა უკვე წვიმებია და აი თუ ატყდა ორი დღე, სამი დღე გადაამა, პასტაენად, პაჩტი სულ გაწმენდა უნდა. ჩამოაგია, აი ეტყობაგი რაა. ჩამოვარდებოდა მაშინ წასულია ადამიანი უკება. ხდება მაგრამ შოფერ მუსკიდან არის გამოყოფილი პიროვნება ადამიანი, რომელიც აქაურობას წმინავს და მართლაც წმინავს და კარგადაც წმინავს. არა, გზას კი აკეთებენ, მაგრამ აი ზემოდან ჩამოვარდება, მართლადაა, არის ყოველთვის მოძრაობს ხოლმე და ასუფთავს და წმინავს. როცა გაწმინდება თქვა შუა მერემზე როცა არის, ისევ შუა. წვიმის ადამიანს ძიძროც შუა რა, დაშველდება, ჩამოცვიო, გაშრება, ისევ ჩამოცვიო. აი კაპიტალურად გაკეთებულია გზა. ეს გზა გააკეთეს და ის არ ააფეთქეს, ეს უნდა აფეთქებულიყო და ასე გაიკეთებიეთ. ორი წლის წინათ ამ კედლის ცოტა იქით ასე ჩამოვიდა დიდი კლდე. იქიდან ახალგაზრდები მოდიოდნენ რესტორანში საქეიფოდ და ეცა ზემოდან და ამ გადაისროლა წყარში და აქედან ორი დაინვალიდა. ხო და დანარჩენი გზა ჩაიკეტა და ბენე ბონოს ასპინძიდან მოუარეს, რომ გასულიყავით. და ასეთი საშიშროება არის. ამისი მორღვა არაფერი არ არის. ამ უნდა აფეთქდეს და გაიტანა. ქვეყანა ფული ხარჯება. ქვეყანა ფული ხარჯება ამ ბეტონის გზაზე და რადგინა ისეთი გზა, თუ სხვები უნდა მოხდეს ის და დაიღუპოს ახალგაზრდა იქნება თუ ხრიერი ამიშველობა. ბრუნდები სტუდიაში და თამნა, თქვენ მიმართეთ ახალციხის მერიას პრობლემასთან დაკავშირებით. არ ვიცი, ალბათ არ მხოლოდ ახალციხის მერიას, როგორც თქვენ ამბობთ და სხვა უწყებებთან არ ქონიათ მიწერა. როდის მიმართეთ პირველად და რა იყო მათგან პასუხი ან რეაგირება თუ მოყვა ამ ყველაფერს? ადი ახლა კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენს, თქვენს მსმენელსა და მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ ამ თემით დაინტერესდით და ასეთ დროს უთმობთ ამ საკითხს. თქვენ იცით, რომ ჩვენს საერთაშორისო გამჭვირვალებას საქართველოს ყავს სამოქალაქო საბჭო, რომელიც შედგება ნინასნაირი ადამიანებისგან, აქტიური ადამიანებისგან, რომლებიც თავიანთ თემში არსებული პრობლემების შესახებ გვაწვიან ჩვენ ინფორმაციას და შემდგომ ჩვენ ვცდილობთ ადვოკატირების გზით რაღაცნაირად ამ პრობლემების მოგვარება. სწორედ ეს ურავლის გზა იყო ერთ-ერთი საკითხი იმ 28 საკითხს შორის, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ მივმართეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიას. პირველად 2019 წლის 19 ნოემბერს და შემდგომ ამავე წლის 27 ნოემბერს. პირველად როდესაც მივმართეთ, ეს იყო შედარებით რთული წერილი, აქ აღწერდით პრობლემას, როგორც უკვე ნინა მისაუბრა, რომ ეს გზა აკავშირებს ახალციხის 7 სოფელს და ასპინძის 4 სოფელს ახალციხესთან. გარდა ამისა, ბოლო პერიოდში აქ გაკეთდა აგარის მონასტრამდე მისასვლელი გზა, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ გვეღირსა COVID პანდემიის დამარცხება და ტურისტები ისევ შემოვიდნენ ქვეყანაში, ეს გზა მხრივ კიდევ უფრო მეტად დაიტვირთება. დიახ, და მივმართეთ თვითმართველობას და ვთხოვეთ, რომ დაინტერესებული იყვნენ, ანუ შეესწავლათ ეს საკითხი და მოეგვარებინათ და ამ ჩვენს წერილს დავურთეთ, მოკლედ ადგილობრივების ხელმოწერები და ამ ხელმოწერების შეგროვებაში ჩვენ დაგვეხმარა ნინა, იმიტომ რომ ნინა არის ჩვენი სამოქალაქო საბჭოს წევრი ურავლიდან. მოკლედ ორივე წერილზე მივიღეთ ძალიან ზოგადი პასუხი და წაგიკითხავთ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერია მუშაობს აღნიშნულ საკითხზე. რა გაიგეთ? მხოლოდ ეს იყო წერილი. დიახ, ეს იყო, ანუ პასუხი იყო 2019 წლის ბოლოს. გავიდა 2019 წელი, გავიდა 2020 წელი და 2021 წლის დასაწყისში ჩამოწმინდეს რაღაცა კლდე ამ გარკვეული რაღაცა ნაშალი მასალისგან და ნუ არ ვიცი, ეს ითვლება, რომ მოგვარდა პრობლემა, ან ის ითვლება პრობლემის მოგვარებად, რომ რაღაცნაირად ეს ჩამოყრილი ლოდები გაწმინდეს და გზა გაასრულოს. ეს რო ჩამოწმინდეს პასუხი აგიბრუნეს, რომ უკვე გავაკეთეთ? არა, არავის არაფერი არ დაუბრუნებია. ჩვენ ვერ მივიღეთ ინფორმაცია, რას აკეთებდა ახალციხის მუნიციპალიტეტის მერია. მინდა გითხრათ, რომ ამის შემდგომ, როდესაც ანუ ერთი რომ მივმართეთ ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ცალკე და შევიტანეთ ხელმოწერები ადგილობრივების და ეს იყო ადგილობრივების მოთხოვნა, რომ ეს სიცოცხლისთვის საშიშ გზას რაღაცნაირად დადგომოდა საშუალი და მოგვარებულიყო. ამის შემდეგ ჩვენ ეს საკითხი გავაერთიანეთ ყოველი წლის ბოლოს, ვიდრე მომავალი წლის ბიუჯეტი და ამ
დამტკიცდება, ჩვენ შეგვაქვს ხოლმე ჩვენი საბჭოს დოკუმენტს ვეძახდით, ასე ვთქვათ, სადაც გვაქვს ჩამონათვალი პრობლემების კონკრეტულ თემში, რის მოგვარებას ითხოვს ხალხი და არა საერთაშორისო გამჭვირვალობა ან თამუნაუჩიძე. და აი ამ შემთხვევაშიც მიუმართეთ მერიას, ამის შემდგომ რომ მოგცეს ეს რაღაცა ძალიან ზოგადი პასუხი, კიდევ მიუმართე, რომ იქნებ გვითხრათ მიმდინარე წელს კონკრეტულად რომელი პრობლემის მოგვარებას შეძლებთ, მაგრამ ნუ ვიღებთ პასუხს, რომ ანუ პრობლემებს მოვაგვარებთ ეტაპობრივად. თქვენ 28 საკითხი როცა ახსენეთ, მხოლოდ ურაგელს არ ეხებოდა და ამ გზას არ ეხებოდა ეს ყველა. ერთ-ერთი იყო ეს, მაგრამ 28 საკითხთან ერთად ვიდრე გავაერთიანებდით ამ კონკრეტულ საკითხს, მანამდე ცალკე მიუმართეთ, მანამდე გვქონდა ვრცელი წერილი შეტანილი, რომელსაც თან ერთვოდა ადგილობრივების ხელმოწერები. რომელი სოფლიდან იყო ეს ხელმოწერები? ეს ხელმოწერები იყო ახალციხეს იმ დაახლოებით 7 სოფლიდან, ახლა არ მახსოვს ზუსტად რომელი სოფლები, და იყო დაახლოებით მოკლედ სადღაც 140-150-მდე ხელმოწერე, ახლა შესაძლოა რაღაცა ზუსტად. ამაზე იყო ეს პასუხი და ჩვენ ვმუშავდით. დიახ, დიახ, რომ ვმუშავდით, ეს იყო რაღაც არის ძალიან ზოგადი პასუხი, ვფიქრო. ნინო, ძალიან ხშირად ვახსენებთ, რომ ეს არის ადგილობრივების მოთხოვნა, რომ საფრთხეს უქმნის პირველ რიგში ადგილობრივებს და შემდეგ თქვათ ტურისტებს და ასე შემდეგ. თქვენ სოფელს, როგორც თქვენ, როგორც რაღაცა მოქალაქო აქტივისტი, თქვენ სოფელს თუ ქონია მცდელობა იმის, რომ პირადად თქვენ მისულიყავით, ან თქვენ სოფელში ამოსული ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებისთვის გეთქვათ ეს საკითხი, რომ ძალიან ხშირად დადიან, ხო, მithmetes არჩევნების პერიოდში, როგორც ხალხი ამოს ხოლმე, ძალიან ხშირია მათი მისვლა და მოსვლა. მოდი დავიწყებ იქიდან, რომ ეს პრობლემა ყოველთვის იდგა და დღესაც დგას. ეს პრობლემა მახსოვს, ანუ ალბათ მე კიდევ დაბადებული არ ვიყავი, იქიდან მოდის და მოდის და მოდის ჯერ კიდევ. და ყოველ წელს ასე ცივა. როცა საბჭოთა კავშირი არსებობდა, მაშინ დაიწყეს ამ პრობლემის მოგვარება, იმიტომ რომ მე მომისმენია ეს ინფორმაცია, ოღონდ ნამდვილად არ ვიცი და ეს დოკუმენტურად არ ვიცი, მე უბრალოდ როგორც რიგითი მოქალაქე და რიგითი სოფლის მკვიდრი ისევ საუბრობ და მომისმენია, რომ ეს დაიწყეს ამ პრობლემის მოგვარება, იმიტომ დაიხვრიტა რაღაცა მონაკვეთები, სადაც უნდა აეფეთქებინათ და ეს კლდოვანი სისტემა საერთოდ ჩამოშლილი იყო, ჩამონგრეული იყო. Ну, მე საერთოდ კლდები კი არ ჩამოიშალა, საბჭოთა კავშირი ჩამოიშალა და ეს პრობლემა დარჩა დახვრეტილი. კლდეები ისევ ისე არის დღეს მდგომარეობით. იყო ყოველთვის, მე სულ აღნიშნავ ხოლმე მაგას და კიდევ ვიტყვი, რომ არ აქვს მნიშვნელობა ხელისუფლებაში ვინ იყო, ვინ იქნება და ვინ მოვა, როცა ეს პრობლემა არის და მე პირადად მაწუხებს და ვხედავ რომ სხვა საწუხებს და მე თუ მაგ იმის საშუალება რომ ესადმე ვთქვა, ამას ყოველთვის ვამბობდი. და დღესაც ვამბობ. იყო პერიოდი, რომ ძალიან აშკარად გამოხატავდი ამის პროტესტს, რომ უნდა გაეკეთებინათ და რამდენიმე წლის წინ, ალბათ 2009 ზუსტად აღარ მახსოვს რო არ მოგატყოთ, შემთხვევით მომიხვდა, ესე იგი შევხვდი შემთხვევით ადგილობრივ მუნიციპალიტეტს და მაშინ მთხოვე, აი პირადად ვთხოვე, პირადად მივედი და უთხარი, რომ აი ასეთი მდგომარეობა დღეს იქიდან მოვდივარ, აი ესეთი რთული სიტუაცია, იქნებ რამე ვქნათ, იცით მეთქი, რომ დღეს ძალიან დიდი მასა ჩამოიშალა, თქო და კი ვიცითო და მაგაზე გავაგზავნით უკვე ჯგუფიო და რაღაცნაირად მოვაგვარებთო. აი მე მიზეთ სასახელებენ, რის გამოც ვერ შეიძლება მოგვარდეს ეს პრობლემა. კი, ანუ ამბობენ, რომ არის ძალიან დიდ თანხებთან დაკავშირებული მისი. კი, კლდის აფეთქება, კლდის ჩამოშლა, ანუ ძალიან დიდი თანხები არისო და ამის რესურსი და ამის ფინანსები ჩვენ ამ ეტაპზე არ გვაქვსო, მაშინ ესე მითხრეს ყოველ შემთხვევაში. თუმცა რაღაც გაწვენით ღონისძიებებს ჩავატარებთ, რაღაც ეტაპი მაინც რო რაღაც ნაწილი რო ჩამოვშალოთ, სანამ მთლიანად დაიშლებაო, ან გამაგრება, ან რაღაც, მაგრამ დღეს 21 საუკუნეში ხო ყველას გვაქვს ტელეფონი, ყველას გვაქვს კომპიუტერი, ინტერნეტი და შეგვიძლია ვნახოთ მსგავს ასეთ საშიშ გზებზე როგორ კეთდება და რა კეთდება, ხო? აფეთქება არ არის შესაძლებელი, მაშინ ავდგეთ და გავამაგროთ, ან რაღაც მოახერხოთ, ან არსებობს შემოვლითი გზაც არსებობს, კი და ფიქრობდი, გეფიცები, მართლა ვფიქრობდი, რომ აი ვიძახტი, აი ბავშვი უნდა წავიყვანო ექიმთან არის მისაყვანი რაღაცა შემოვლითი გზით ხარ წავიდე, თქო ასპინძის გზა გამახსენ და იქაც იგივე სიტუაცია, ასპინძიდა რო წავიდე, მე არის საფარის მონასტერზეა გადმოსასვლელი, ესე ხარ ისე მეშინა და აი მართლა ძალიან განვიცდიდი და ძალიან ნერვიულობდი და მაშინ შემოვლითი გზა ისე უზრუნველყო, რომ იქიდანია რო სამოსახლეობა. ანუ როგორც აღნიშნეთ, ბოდიშთამნა აუცილებელია რომ გაკეთდეს და ჯდება თანხებთან. მე სიმართლე გითხრათ, არ ვიცი რა თანხასთან ჯდება ეს, მაგრამ ხომ არ გიცდიათ მაგალითად სოფლისთვის გამოყოფილი თანხით? იგივე არ ვიცი, ეს არის სოფლის მხარდაჭერის პროგრამა, რეგიონული ფონდიდან გამოყოფილი რაღაც თანხა ხომ აქვს სოფელს?
ამ თანხით რომ მოგეგوارებინათ, ან შეგეთავაზებინათ, რომ ახლა ჩვენ ამ პრობლემის მოგვარება უფრო მეტად გვინდა ვიდრე, რა ვთქვა, წყლის გამოყენა ან მოედნის მოწყობა, როგორც ერთ წელს მოხდა ხო ურავლეში და სოფლის ხარჯების პროგრამით მოედანი მოწყდა. შეიძლება ეს თანხა არ იყოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ექნება რესურსი აუცილებლად სახელმწიფოს, რომ დაამატოს. გქონდათ მცდელობა? იყო, ზუსტად მაგაზე იყო საუბარი, მაშინ მოსახლეობასთან მქონდა კომუნიკაცია, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ხა ჩვენ სირგულე ვარსებობენ ადამიანები, რომელიც ამბობს, რომ აი მე წელიწადში ერთხელ მივდივარ მაგზაზე და მოედანი მირჩევნია, აი მე პუნქტი მირჩევნია, მაგრამ ალბათ ვფიქრობ, რომ მოსახლეობის უმეტესობა და ზუსტად ვიცი, რომ ერთხმად განაცხადებენ, რომ გვინდა ჩვენ ამ პრობლემის მოგვარება. თამუნას ჰქონდა საუბარი ადგილობრივ მოსახლეობასთანაც და მაშინ ბოლოს როცა ჩამოიშალა და მაშინ ვიცი, რომ აი ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია ადგილობრივად ვიღაცას რაღაცას თხოვო, ვიღაცამ რაღაცა გააკეთოს, როცა იცი, რომ ეს უფრო დიდი პრობლემაა, ვიდრე როგორც მე უბრალოდ თქვათ რიგითი მოსახლეობა, რომ რიგითი მკვიდრი, ვიდრე თქვათ ან თუნდაც რწმუნებული ავიღოთ, ან ვინმე ავიღოთ, იმიტომ რომ ეს მათ ძალებს აღემატება, მე მსოფლიო იმდენად დიდი პრობლემაა და იმდენად მასშტაბურია ეს პრობლემა. თამუნა, შეხვდით თქვენ მოკლედ დიახ, ისეთ რა, კი, დიახ, ადგილობრივებთან ხშირად მაქვს ხოლმე კომუნიკაცია და მაქვს ხოლმე ისე ჩვენი სამოქალაქო საბჭოს წევრების დახმარებით და მუდმივად ვიცით რა ხდება ხოლმე სოფელში. უბრალოდ ისეთ რამე და თქვა, ანუ ჩვენ ახლა არ უნდა ვიჯდეთ და არ უნდა ვკითხაობდეთ აქ პრობლემა როგორ გადაიჭრება. 10 დღის ბოლო 10 დღის განმავლობაში აღარ ვლაპარაკობ წლებზე, დავანებოთ თავი რა იყო საბჭოთა კავშირის დროს, რა იყო ნაციონალების დროს, რა იყო ქართული ოცნების დროს. ბოლო 10 დღის განმავლობაში ორჯერ ჩამოიშალა გზა. ვიცით ჩვენ, ანუ დღეს ვიცით საერთოდ რას ფიქრობს მაინც მუნიციპალიტეტის მერია? აქ რო ვინმე დაშავდეს, ან ვიღაცა გარდაიცვალოს, ეს ხო იქნება აბსოლუტურად თვითმართველობის პასუხისმგებლობა, ხო? ეს არის ადგილობრივი, ასე ვთქვათ, მნიშვნელობის გზა, ეს არ არის საგზაო დეპარტამენტის და სახელმწიფოს ბალანსი არსებული გზა. ამდენი დღე გავიდა, ორივე ფაქტი გააშუქა აბსოლუტურად ყველა მედიამ, აი ყველა ტელევიზიამ თითქმის და ყველა მედიიდან მესმოდა, რომ მიმართეთ მუნიციპალიტეტის მერიას და პასუხები იყო ასეთი: გვიპასუხეს მოკლე ტექსტური შეტყობინებით. მოკლე ტექსტური შეტყობინება კი არ ადგილს. უკაცრავად წმენდენ, არ არის პასუხი და გავწმინდი, არ არის პასუხი რა. ჩვენ ვიცით დღეს, რომ აი საერთოდ თუ არსებობს რაიმე დოკუმენტი, თუ აქვს შესწავლილი, ხო? ეს გზა უნდა შეისწავლონ სპეციალისტებმა. საერთაშორისო გამჭვირვალობის კოორდინატორი ან ადგილობრივი ან ჟურნალისტი ამაზე ვერ იტყვის, აქ რა უნდა მოხდეს, ხო? ამ გზის შესწავლა სჭირდება სპეციალისტების დასკვნა, სპეციალისტების დაკვირვება, გეოლოგების ჩართულობა, ხო? ჯერ უნდა გაიგონ რა პრობლემაა, რამდენად მძიმეა პრობლემა, რა სირთულის პრობლემაა, რა მხელა ადგილზია ეს პრობლემა. მე რა თქმა უნდა გაირკვეს და განისაზღვროს ამის მიხედვით, რა თანხა ჭირდება მას. ბევრი ფული ჭირდება, საიდან გამომდინარე ამბობენ, ესე ბევრ რამე შეიძლება დაჭირდეს, ბევრი ფული. მსგავსი პასუხი თქვენ არ მიგიღიათ. არა, რა თქმა უნდა, არა, ამაზე მაქვს სწორედ საუბარი. 2015 წლის მერე ქონდათ მიწერა კიდევ. 2019 წლის შემდეგ ეს ამ საკითხთან დაკავშირებით მე, როდესაც ახალციხის მუნიციპალიტეტის მერთან ყოფილა მსგავსი ტიპის შეხვედრები ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით, თუნდაც ეს საკითხი დამიყენებია, თუმცა აი ნუ არ ვიცი, არ მახსენდება, რომ რაღაც აი პასუხი მე დღეს არ ვიცი. რა პასუხს გეუბნებოდა? ნუ არის ჩვენ მუშაობთ, ვაკეთებთ, ეტაპობრივად განხორციელდება ყველაფერი. ეს ძალიან ზოგადი პასუხია ის, რასაც მუნიციპალიტეტის მერია გეუბნება. ანუ ჯერ უნდა ვიცოდეთ ჩვენ კონკრეტულად, უნდა ედოთ ამდენი ხნის განმავლობაში რაღაცა დოკუმენტი, სადაც იქნება გაწერილი აქ რა პრობლემაა, შემდგომ უნდა იმუშაონ გზებზე ამ პრობლემის მოგვარების და ამასობაში გაირკვევ ამას, რა თანხა ჭირდება, ყოფნის ბიუჯეტის ფული, ყოფნის სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფული. თუ არ ყოფნის, მაშინ ვის მიმართეს? მიმართეს ვინმეს? გამოვიდნე და აგვიხსნან ხო? ძალიან ბევრი კითხვა, რომელსაც არავინ არ გვიხსნის და ძალიან მნიშვნელოვანი როა თემა. თქვენ ახსენეთ, რომ ყველა მედიამ გააშუქა და სწორედ ამიტომ გაშუქდა, ამიტომ რომ ეს არ არის ადამიანის სიცოცხლეზე ალბათ. უნდა გამოვიდეს ახალციხის მუნიციპალიტეტის მერი და თქვას, რომ ან რა ვიცი, მოყვავს გეოლოგები და მოვა რა ვიცი ორშაბათს ან ხუთშაბათს ან პარასკევს. პირობითად ამის მოგვარება სჭირდება, რა ვიცი, მაგალითად 10 ლარი, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს 10 ლარი და მიმართეთ, რა ვიცი, მუნიციპალური განვითარების ფონდს, რეგ ფონდს, არ ვიცი ვიღაცას, ან დონორს, ან ხო, ვიცი დაგვეხმარება? მარება ამაში ხომ უნდა გამოვიდნენ და თუ ეს ყველაფერი არ აქვთ გაკეთებული, ის მაინც გითხრან რის გაკეთებას ფიქრობენ? ანუ შეიძლება გაკეთდეს. უკაცრავად, მაგრამ ეს არ არის კეთილი ნება. მისი კეთილი ნება არ არის, როცა ადამიანები სიცოცხლეს გას საფრთხის ქვეშ, მინიმუმ ეს ადამიანები უნდა ჩააყენო საქმის კურსში, რომ ამ პრობლემის მოგვარებას როგორ უპირებ.
ებატონო, მე არ ვიცი ვის მიმართა ადგილობრივმა თვითმართველობამ და იკვლია თუ არა ესა კითხვა, მაგრამ როდესაც სამხრეთის კარიბჭე მოამზადა, მასალა იქ იყო გეოლოგის აზრი დაფიქსირებული, რომ აი ამ კლდის შეჩერება შეიძლება პოლიმერული ნივთიერებებით, რომელიც ამაგრებს კლდეს და ეს ძალიან კარგი მეთოდიაო. მინიმუმ ცირდება კლდის ჩამოშლის რისკი, ნაპრალებში შედის პოლიმერი, მაგრდება დაახლოებით 25 წლის ვადით. ეს არ არის, რა თქმა უნდა, გამოსავალი ხო, რაღაც ბევრი წლებით, 25 წელი არ არის რაღაცა დიდი დრო, მაგრამ შეიძლება რომ ყოველ შემთხვევაში ახლა მე თავი ვფიქრობ, რომ დიახ, მე ვფიქრობ, რომ ალბათ ბუნებრივი აქ იქნება ბევრი სხვადასხვა მეთოდის გამოყენება შესაძლებელი. ახლა მე არ ვარ გეოლოგი და ვერ ვისაუბრებ ბუნებრივია, ხო? ის რაც ახლა თქვენ წაიკითხეთ გეოლოგის მოსაზრება, ალბათ არის ერთ-ერთი გზა, ხო? და ამის იქით ალბათ არსებობს კიდე როგორც ბადე, ხო? ნინა საუბრობდა რაღაცა აფეთქებაზე, ხო? მაგრამ ხალხიცაა. მაგრამ ამ ყველაფერზე ჩვენ ხო არ უნდა, რა ვიცი, ვივარაუდოთ და ვიჭორაოთ, ხო? და გამოვიდეს ახალციხის მუნიციპალიტეტის მერია და თქვას, რომ ეს შეისწავლეს სპეციალისტები, მან სწავლობენ სპეციალისტები, აქ არის ეს მდგომარეობა, ამის გადაჭრას ვაპირებთ ასე. ან რა ვიცი, პრობლემა არის იმდენად დიდი, რომ არ გვაქვს ფული და რა ვიცი, მე დაიხოცეთ ხალხო, ნუ რაღაცა ხო უნდა გვითხრანა რა. არასდროს ამ საკითხზე არ ამოსულან სოფელში და არ უსაუბრიათ ადგილობრივ, კონკრეტულად ამ საკითხზე არ უსაუბრიათ ადგილობრივ თვითმართველობას. მე როდესაც მოსახლეობა, ხო, მე როდესაც ხა მოსახლეობას ვეკითხებოდი და ამას ვამბობ, არ მინდა ხა რაღაცა ისე ჩათვალოს ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმა, რომ მე ვინმეს ანჯიფშუდგავარ ან რაღაც, უბრალოდ ეხა გავიზარდე და ვფიქრობ, რომ უფრო მეტად შემიძლია ამ პრობლემების წინ წამოწევა, ვიდრე თქვა 10 წლის წინ, როცა უფრო პატარა ვიყავი და ბავშვი ვიყავი და მაშინაც კი, როდესაც ვიყავი აქტივისტი და ვთქვათ, გაწევრიანებული ვიყავი ბერ არასამთავრობოში, ყოველთვის ამ პრობლემაზე ვსაუბრობდით და მე არ მახსოვს, იმიტომ რომ აი ყველა მაგას ამბობს, რომ იმდენად მასშტაბურია ამ პრობლემის. წლიდან წლამდე იმატა ჩამოშლილი კლდის, ვთქვათ, რაოდენმა ქვების იმატა და ამას ვერავინ ვერ ამბობს. მე ჩემს მეხსიერებაში რაც არსებობდა, ყოველ შემთხვევაში ვამბობ და კიდე ვიტყვი, რომ წელს რაც მოხდა მე არ მახსოვს, ხო? უკვე თითქმის ხო შეიძლება რომ მახსოვდეს 20 წლის, 10 წლის ბავშვს ხარ დავიწყებ არაფერი. არ მახსოვს ამდენი ასეთი მასით ჩამოშლილი იყოს ეს კლდეები. შეიძლება ვიღაცას ახსოვს, მე არ ვიტყვი, მაგრამ მე მაწუხებს ეს პრობლემა. სხვა დროსაც მაწუხებდა, მაგრამ ახლა ვფიქრობ, რომ შემიძლია რომ ამ პრობლემას რაღაც წვლილი შევიტანო და მე ჩემი თუნდაც თანხით, თუნდაც ფიზიკური შრომით, არ აქვს ამას მნიშვნელობა, რაღაცა გავაკეთო. იმიტომ რომ მე მიწევს კვირაში 7 დღე, ნუ 6 დღე, დღიდილი და საღამოს სიარული, ხო, ზოგჯერ ბავშვთან ერთად, ზოგჯერ ვიღაცასთან, ეს ხვას არ შეაწუხებს, ვინც არ დადის და კვირაში ერთხელ მიდის, იმიტომ რომ ვერ ხედავს იქ რა ხდება. იმიტომ რომ ჩემი თვალებიდან არ ამოდის თუნდაც სად რა ქვა გდია, როგორ გდია. ბევრჯერ ჩემი ხელით გამიწმენდია, ოღონდ მართლა ვამბობ ამას. არ ვიცი, შეიძლება ვიღაცას გაეღიმოს ამ საკითხზე, მაგრამ ბევრჯერ ჩამოშლილი ქვებიც გამიწმენდია, იმიტომ რომ ის ჩემია, ხო, სხვისი ხო არ არის, მე უნდა მივიღო მონაწილეობა და მე უნდა გავწმინო, მაგრამ ეს იმდენად მასშტაბურზეა, ხო, რა თქმა უნდა, არ შემიძლია მე ამის გაკეთება, მაგრამ შემიძლია რაღაცით დავეხმარო ყველას. ის რაც ფოტოებში ჩანს, ძალიან დიდი მასალაა. კი, ძალიან დიდი მასალაა და აქამდე იყო როგორ შარშან წინ, რომ ეგ ქვებს რო დავინახავდით ხოლმე, წმენდით ხოლმე და ხშირად იყო ხოლმე, როდესაც მომდიოდი ახალციხეში, ყოფილი მოსახლეობა, რომელსაც უნდოდა ახალციხეში წამოსვლა, წამომიყვანია ხოლმე და როცა გადავდიოდი ხოლმე და ქვებს ვიღებდი ხოლმე, აი ისინც გადმოდიოდნენ და წმენდნენ ხოლმე და მე მეუბნებოდა, რომ აღარ წამოყვებითო შენ, რომ გზებს გვაწმენდინებო. ეხა ეს არ არის ვალდებული ეხა სიტყვა, თქვა რომ გდია, ეს ჩემიც არის, ხო? ამაზე ვერ ვიტყვი, რომ ეხა უნდა ამოვიდეს გრეიდერმა, გრეიდერმა თქვა უნდა გადააგდოს. ნინო, ადგილობრივები ამბობენ, რომ არსებობს პიროვნება მუსხის პიტრი, რომელიც წმენდს ამას. მე მესმის, რომ გაწმენდა არ არის პრობლემის მოგვარება და პრობლემის ხანაში შესწავლა უნდა, მაგრამ ანუ კიდევ არსებობს ასეთი ადამიანი, რომელიც ესე დადის და ჩამოშლილი ქვებს წმენდს. რას ნიშნავს წმენდს? ანუ ის რაც გზაზე ჩამოვარდება, იმას აგდებს გზის? ის აგდებს სხვაგან ალბათ, წმენდაში ეს იგი. მე არ ვიცი, მაგრამ ხა მე პირადად ბევრი მინახავს, პირა ვიზია საუბარი ხა ერთი კონკრეტული ადამიანი რომ დამამახსოვრდა თქო, ვერ გეტყვი, მაგრამ მე ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს, ადგილობრივი მოსახლეობა, თუნდაც ჩვენი რწმუნებული, ხშირად აი საკუთარი ძალებით ცდილობენ რომ რწმუნებული რას ამბობს, ძალიან საინტერესოა. სიმართლე გითხრათ, მე ამ საკითხზე არ მისაუბრია და ვიცი რომ ყოველ შემთხვევაში ძალიან
შეშფოთებულია და ძალიან განიცდის ამბავს. რატომაც ცხოვრობს? თვითონაც ცხოვრობს და კივა, რა თქმა უნდა, ხო, ეს ისეთ პატარა ამბავი არ არის. მოლოდინი მქონდა, რომ აი, როცა თქვენ დამიკავშირდით, რომ გადაცემას ამ თემაზე ეკეთებდით, მე მოლოდინი მქონდა, რომ აი ამ სიურცეს გამოიყენებდა ადგილობრივი თვითმმართველობა იმის ასახსნელად, რა ხდება, რა გააკეთეს, რას გეგმავენ. ჩვენ შევთავაზეთ სიურცე, ჩვენ შევთავაზეთ საუბარი, კითხვებზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ ეს დაბნეულობა არ ყოფილიყო, თუმცა ისინი დიახ, იცით რა, მესმის და გასაგებია და ბოლო პერიოდში ძალიან ჩაიკეტა, რასაც უყურებ ახალციხის ადგილობრივი თვითმმართველობა, აი მედიასთან ურთიერთობის თვალსაზრისით და მე წერილებს რომ წერ, არ ვიცი, ღებულო პასუხებს, საიდანაც ვერაფერს ვერ იგებ რეალურად და უბრალოდ ვხედავ, რომ არ უნდათ მედიასთან ურთიერთობა, მაგრამ Facebook-ის გვერდზე ხომ შეუძლიათ რომ დაწერონ Facebook-ის გვერდზე ფოტოები, რა რომ გზაგაც მიდეს, ამაზე არ ვლაპარაკობ, რას აპირებენ ამ პრობლემის გადაჭრას, როგორ აპირებენ მე ამაზე ვლაპარაკობ, თორე ის რომ ლოდები გადაიტანეს გზის ერთი ნაწილიდან მეორე მხარეს, ეს კი ბატონო, გასაგებია. უწევთ ადვოკატირებას ამ საკითხს და რა შეიძლება ამ დროს გააკეთოს, არ ვიცი, ადგილობრივმა მოსახლეობამ. როცა თვითმმართველობა არისმეს ან ვერ ისმეს, პასუხი არ არის და პრობლემა რჩება პრობლემას. დიახ, მე მგონია, რომ პირველი რაც უნდა გააკეთებინათ, ის უკვე გააკეთეს და ჩვენ მიუმართეთ ახალციხის ადგილობრივ თვითმმართველობას წერილობით და ეს იყო ხელმოწერებით გაკეთება. მათ ბუნებრივია შეუძლიათ უშუალოდ შეხვდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს, მათ ასევე შეუძლიათ მაგალითად პეტიციის ფორმით მიმართონ და დაავალდებულონ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულო, რომ განიხილონ ეს საკითხი, მაგრამ პეტიციის ფორმა ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს შემუშავებული არ აქვს. კანონი, რასაც ითვალისწინებს პეტიცია, ეს არის კანონით გათვალისწინებული, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ინსტრუმენტი მოქალაქეების თვითმმართველობის მუშაობაში ჩართულობისთვის, მაგრამ პეტიციის ფორმა ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიღებული არ აქვს. ჩვენ რო გვინდოდეს რომ მივმართოთ პეტიციას, ვერ მივმართოთ. ანუ მე ჩვენ გვინდა რომ მივმართოთ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიას, უკეთრავად საკრებულოს მერია რაფეშუაში ამ შემთხვევაში საკრებულოს პეტიციით, მაგრამ მათ მოგწერეს რომ ასეთი ფორმა დამტკიცებული არ აქვს და მიგვითითეს თვითმმართველობის კოდექსში მუხლზე, რომელიც გათვალისწინებულია პეტიციის შევსება, სადაც არის, სადაც წერია რომ დაახლოებით რამდენი ხელმოწერა უნდა შეაგროვო და ასე შემდეგ, მაგრამ კანონი არ არის. ბუნებრივია ჩვენ შეგვიძლია რომ მივმართოთ პეტიციით, ანუ როგორც ისინი წერენ რომ ანუ შეგიძლიათ მიგვითითებენ ამ იმაზე, თუმცა ხა ის რომ პეტიციის ფორმა კონდეს შემუშავებული იმ მუნიციპალიტეტს, რომელიც იყო თვითმმართველი ერთეული, ხო, ჩვენ უყავთ თვითმმართველი ქალაქი, ხო? ანუ ესეთი ფორმა რო შემუშავებული არ აქვს, ესეც კი მეტყველებს მათ, რა ვიცი, დამოკიდებულებაზე ადგილობრივი მოსახლეობასთან დაკავშირებით, ხო? ჩვენ, არ ვიცი, მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რომ შესაძლოა გამოყენება ამ შემთხვევაში ვიფიქროთ, რომ პეტიციის გაკეთება, ესე ვთქვათ, დავგეგმოთ ამ მიმართულებით და პეტიციით მიმართოთ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს, თუმცა ის, რაზეც ჩვენ მიმართეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს, ეს არის ტრანსპორტის საკითხი, ეს არის საქალაქო, დიახ, ეს არის საქალაქო ტრანსპორტის მოგვარების საკითხი და ამაზე გვინდოდა რომ პეტიცია გაგვეკეთებინა, მაგრამ აი, არ ვიცი, ჩემდა გასაოცრად აღმოჩნდა, რომ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს პეტიციის ფორმა შემუშავებული არ აქვს. შემდგომ უკვე მივმართე ხელმეორედ, რომ გთხოვთ დაამტკიცოთ თქო ფორმა, გავუგზავნე მათ სხვა მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ მიღებული ფორმა, როგორც მაგალითი, და შევთავაზე რომ დაუშვათ ნიმუშად შეიძლება გამოიყენონ ეს. ველოდებით პასუხს, იმედია რომ ფორმა შემუშავებია, დიახ, დიახ, და არ არის გამორიცხული რომ დაუშვათ ამ მიმართულებითაც ვიფიქროთ, ანუ პეტიციის ფორმის უკეთრავად პეტიციით მივმართოთ მოკლედ ამ კონკრეტულ საკითხზე ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს. და მაყურებლისთვის და მსმენელისთვის ვიტყვი, რომ არ აქვთ ვალდებულება, როდესაც პეტიცია შედის, რომ ეს პეტიცია დააკმაყოფილონ, მაგრამ ვალდებულება აქვთ, რომ განიხილონ. კი ბატონო. ორმესი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. მე ვფიქრობ, არა მხოლოდ მე, ალბათ ძალიან ბევრი ფიქრობს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და პრევენცია მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როცა მსხვერპლი იქნება, მე უკვე ყველა რაღაც ვამბობთ ხოლმე, რომ ვაი ვაი. სანამ ვაი იქნება, იქამდე მოდი. დიახ, ამაზე პასუხისმგებლობა ეკისრება ცალსახად ახალციხის ადგილობრივ თვითმმართველობას და იმედია რომ რაღაცნაირად ახლა მაინც, აი ასე ძალიან რომ გააქტიურდა იქ ეს ქვების ცვენა, ქვებიც არა ლოდების ცვენა შეიძლება ითქვას, მგონია რომ რაღაცნაირად თვითონაც გააქტიურდებიან და
ბოლო-ბოლო გვეტყვიან მაინც, რა საპირებენ ამ მიმართულებით. ერთ-ერთი მსხვერპლის მომტანია, ხო? დღეს მითუმეტეს ხა ისეთ გარემოში ვცხოვრობთ და ისეთი სიტუაცია გვაქვს შექმნილი, ხო? სრულიად მსოფლიოში, რომ რაღაცნაირად რისის შეჩერება შეგვიძლია, ის მაინც გავაკეთოთ. მე არ ვიცი, ვის უნდა ვთხოვოთ, რა უნდა ვთხოვოთ, მაგრამ ვთხოვ უბრალოდ ჩემი თანამემამულეების სახელით, ჩემი თანასოფლელების სახელით, რომ რაღაცნაირად აი გაითვალისწინონ ჩვენი თხოვნა თუ რაც ქვია, მას არ ვიცი, ვერ ვიტყვი. დეპუტატებისთვის არ გიცდიათ, ხო? მარც გუბერნიაში არ გიცდიათ, რომ ესე მიმართ ოფიციალურად მე არასოდეს არ გამიკეთებია, მაგრამ ძალიან კარგად იციან მათ ეს პრობლემა რო არსებობს. ძალიან კარგად ხდება. ეს არის სახელმწიფო, ეს არ არის ზოგადად ესე ხდება, ხო? რაც ერთი უצება არ გეუბნება პასუხს, უფრო ზემდგომ უצებებთან მივდივართ მე. ნუ ყოველთვის ეს გზავისაც ეკუთვნის ჩვენ მას მიმართეთ და გონია რომ რაღაცას ალბათ იზამენ. იმედი დავიტოვოთ, რომ იმედია რომ მალე მოგვარდება და ყველაფერი კარგად იქნება. რაღაცა დიდ მსხვერპლს ავიშორებთ თავიდან. ძალიან დიდი მადლობა, რამდენადაც მე ვიცი ქვეყნის ჩვენ აქტიურდება გასაფხოსა და შემოდგომაზე უფრო მეტად და იმედი მაქვს რომ შემოდგომით უკვე ყველაფერი წესრიგში იქნება. მადლობა რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში, მსმენელს და მაყურებელს ვეთქვი რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ნინო კაპარნიძე, რომელიც ხორობს ურაველში და საერთაშორისო გამჭირვებლობა საქართველოს კოორდინატორი სამცხე ჯავახეთში თამუნა უჩიძე, საუბრობდით ურაველი ახალციხის დამაკავშირებელ გზაზე, სადაც ქვებიცვა. ნახვამდის.